უამრავი მათგანი მოგვიანებით შემოგვიერთდება და სურს დავიწყო ძალიან მნიშვნელოვანი თემის განხილვა. ეს დღეებია, არ წყდება კორუფციის ლობირება საქართველოში. ის რომ ფაქტია, უკვე დადებული ფაქტია, რომ ამხელა თანამდებობის პირი მაგალითის მიმცემია ირაკლი ღარიბაშვილი დაუდასტურებელი ქონებით შავად პირადი დასვენებისა და პირადი კეთილდღეობის მოწყობის. აგერ მაგალითად ეს არის საყოველთაოდ ცნობილი ფაქტი, საბჭოთა კავშირი იქნებოდა თუ ამერიკის შეერთებული შტატები, უცხო ქვეყნის აგენტებს იჭერდნენ იმითი, რომ ან მაგარ მანქანას იყიდიდნენ, ან მაგარ დასასვენებელ ადგილზე წავიდოდნენ და ასე შემდეგ. აქ ახალი კი არაფერი არ არის. ეს არის ყველაფერი კარგად აპრობირებული მეთოდი ხალხის ხარჯზე ღალატით საკუთარი კეთილდღეობის მიღების. და ნაცვლად იმისა, ჩვენ საზოგადოების ფართო მასებმა მივიღოთ ამასთან დაკავშირებით ადეკვატური რეაქცია, იმიტომ საზოგადოების მდგომარეობა რამდენად ჯანსაღია ის ყოველთვის მოწმდება და ფასდება იმითი თუ რა რეაქციებს გამოავლენს ის ასეთ ანტისახელმწიფოებრივ საქმეებთან დაკავშირებით. პირიქით, მაღალი ინსტანციების პირებიდან, როგორც არის საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, როგორც არის მაგალითად სახელმწიფო უშიშროების სამსახურის თანამშრომლები, როგორც არის იქ ქართული ოცნების თავმჯდომარე პირები, ვინც არიან, ხო? ნუ პირდაპირ ჩამოვთვალოთ სახელები, ვინცაა კობახიძე, ეგრეთ წოდებული ვიღაცა ვოლსკი, აგერ ის მდინარაძე, ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი, გამოდიან და იძახიან იმას, რომ ნუ კალაძე კიდე მერი, გამოდიან და იმას იძახიან, რომ აუ აქ ჩვეულებრივი მომენტია, იქ რო სააკაშვილის დედას გადახედო, ისეთი ბრენდები აცვია, გადაწონის ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებულ voyage visits და ასე შემდეგ. მე მესმის და ნუ ვინც სააკაშვილს გააправებს, ყველა მისი დედა შევეცი რა, მაგრამ რატო ხდება ღარიბაშვილის ჩაჯმის შედარება მანდამაინც სააკაშვილთან? რატო არ შეიძლება ამის საქციელი დაუპირისპიროთ პირდაპირ კანონს და კანონმდებლად ქმედებას და აქტს და მიუსაბამოთ ამას თავისი მუხლი, რაც აქვს. იმ წესიერ საზოგადოებაში ესაა კორუფცია, დაუდასტურებელი ქონების აქეთ-იქეთ ტრიალი და ამას ექნებოდა ძალიან მკაცრი რეაქცია. ჯერ ერთი მოდი რა, ძალიან მარტივი იმითი განვიხილოთ, ეს ჩუბინიძე რო გამოდის და აპრავებს, რომ თითქოს ღარიბაშვილის მამამ გადარიცხა ეს ყველაფერი. რას ქვია, როგორ ხდება ეს? შეიძლება ვინმე ამიხსნას? მართლა მაინტერესებს ოღონ. მართლა მაინტერესებს ოღონ, როგორ შეიძლება პენსიონერმა საქართველოში, სადაც 200 ლარიც არ არის პენსია, დააგროვოს 34000 ევრო და გამოიყენოს ის ასე უსინდისოდ და უნამუსოდ. ჩემამდე ეს არ დადის. სად ქონდა პენსიონერს ამხელა ფული? ძალიან მარტივი შეკითხვა და მე ამ შეკითხვას ვსვამ. პატიოსან პენსიონერებს საქართველოში 34000 ევროზე ოცნება არ შეუძლიათ. ხო ხართ თქვენ საოცნებო მთავრობა? ამდენი წელიწადია ხელისუფლებაში ზიხართ, გარყვნილი ნაცმოძრაობა რაც წავიდა, უკვე გააორმაგებთ იმ დროს. და ქართველ პენსიონერს ენატრება მისი დასამარხი ფულზე ფიქრი. რეალობა ესაა ჭეშმარიტება. და თქვენ რას აკეთებთ? ნაცვლად ამისა, აკეთებთ იმას, რომ დასცინით საზოგადოებას ღარიბაშვილს თურმე აგერ მამიკომ გადაუხადა ყველებიანი ბიჭი არის ირაკლიკო და ირაკლიკოს გადაუხადა მამიკომ ფული. ლექსი თქვა და შეხტა სკამზე და ამან ფული მიცა. ტრუსიკში ჩაუდო. ძალიან არაადეკვატური ქმედება. და უფრო არაადეკვატური ქმედებაა ის, რომ აცხადებს ამხელა თანამდებობის პირი ის ბერა ივანიშვილის ტრაქს რო წმენდდა, პატარა ბიჭებს რო დასდებდა იქ გასალახად ქალაქში ეს ანზორ ჩუბინიძე. ეხლა რო სახელმწიფო სპეცსამსახურის დაცვის უფროსად როზია ის ახრანიკი ივანიშვილის. სინამდვილეში ეგენი ახრანიკები არიან ივანიშვილის, რომ კერძო პირმა გადაიხადა ფული ისიც პენსიონერმა მამიკომ. ის რო გავიარეთ, რომ პენსიონერი ადამიანი ამას ვერ შეძლებდა, ფაქტია და მერე მეორე კიდე ის როგორ შეიძლება სახელმწიფო ბორტის, ახლა ვინც არ იცის ეს ფაქტი, მე კიდე ერთხელ განვმარტავ. ამაზე ვილაპარაკებ ძალიან ბევრჯერ რა. სახელმწიფოსთან დაკავშირებული საკითხები, მით უმეტეს რომელიც ეხება სახელმწიფო თანამდებობის, მაღალი თანამდებობის პირებს, ყოველთვის არის საიდუმლო და მათი მომსახურეობის სფეროში გაწეული, ექსპლუატირებული ტექნიკის შესახებ ინფორმაცია არის თავისთავად საიდუმლო, არათუ ვინმე შეუძლია ის დაიქირაოს. და ესეთ ბორტს, ანუ თვითმფრინავს, ხო, ენიჭება ლიტერი, ეს არის ლიტერი ნიშნავს სახელმწიფო მნიშვნელობის ფრენის აღმნიშვნელ სიმბოლოს და ის ყოველთვის კონტროლდება. მისი ფრენა როგორც შეიარაღებული ძალების სარადარო სისტემებიდან, ისევე დაცული არის საჰაერო თავდაცვის სისტემებიდან და აი არ წავყვები ეგ საზოგადოებას ნაკლებად აინტერესებს, მაგრამ ის ხარისხი უსაფრთხოების, ხო? რა დონეს მოიცავს მათი ფრენები და მათი მგზავრობა აქეთ-იქეთ, რო დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ რასთან არის საქმე და კერძო პირს ისიც პენსიონერს შეუძლია თურმე აი ესე მარტივად მოკიდოს სახელმწიფო საიდუმლოებებს ხელი და ჯიბეში ჩაიდოს და წავიდეს და წამოვიდეს. და უფრო ვარესაც გეტყვით რა, აგერ ეხლა კალაძის ის მონაკვეთი ანახეს, მე ნაკლებად მაინტერესებს ამას რომელი ტელევიზია გააშუქებს, საქართველოში არც ერთი ტელევიზია არ არსებობს, რომელიც ხალხისაა და ერთმანეთის ცოდვებს თუ აშუქებენ, იქედან ანალიზის გაკეთება შეიძლება უკვე. ხო და გამოდის ეს კალაძე და იძახის რომ მერე რაო მე ჩვეულებრივ შემიძლიაო ეგო გავაკეთო სამთავრობო ბორტზე ფული გადავიხადო და დუბაიში წავიდე ტრაკი დავდო დავასვენო, ჩემი ცოლი წავიყვანო, ჩემი სიდედრე წავიყვანო, ჩემი ბიძაშვილი წავიყვანო, ერთხელ მეც გამიკეთებია, ორჯერ მეც გამიკეთებია, აგერ სამჯერ ოთხჯერ სხვას გადაუხდია ეს ფული. ეს არ არის ნორმალური. ოღონდ მართლა არ არის ნორმალური რა. ეს არის ყველაზე დამამცირებელი ფაქტი, რაც შეგიძლია შენი საზოგადოების წინაშე ჩაიდინო. ეს არის საზოგადოებისთვის სახეში შეფურთხების მცდელობა, ხალხო. აი მერე მეორე კიდე რა, არგუმენტად რო იძიებთ ნაციონალურ მოძრაობას, ეს კიდე ერთი ფაქტი იმისი, რომ თქვენ ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესი ოპოზიცია არ გსჭირდებათ. თქვენ ვიღაცას ხო უნდა შეედაროთ. თქვენ ჩემნაირ ადამიანებს და ბევრ ჩემნაირ ტიპებს როგორ შეედარებით, როცა გყავთ ნაციონალური მოძრაობა. აი ზოგი რო გამოდიხართ ეხა ნაცმოძრაობის ნარატივები და შენ საქმე მეტი არა გაქვს ასე. ხო კი, ჩემ პირად დროს ვკლავ იმისთვის, რომ ჩემი ერისთვის სასარგებლო და ცხადი იყოს ყველაფერი. ამას ვაკეთებ. მაგრამ ამაზე საუბარი არ მინდა. მხოლოდ ეს არის პასუხი იმისთვის, რომ თქვენ ნაცპროპაგანდონებმა, თქვენ ნაბიჭურებმა, თქვენ, ხო? ერთხელ და საბოლოოდ იცოდეთ, რაში მდგომარეობს ჭეშმარიტება, რაში მდგომარეობს სიმართლე და არა ის, როგორც თქვენ მღერით უსინდისობას. და ამის ლაპარაკი რო თურმე დროის დიდი მოცალეობის ბრალია, ამის ლაპარაკის მთქმელს თურმე საქმე მეტი არაფერი არა აქვს და ასე შემდეგ. მე ევროპაში ვცხოვრობ, აქ თითო წუთი დათვლილია, თითო წუთი ღირებულია და ყველას ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს, მაგრამ სამშობლო დგას უპირველესად. და აქაც მიტო ვიმყოფები და არა იმიტომ, რომ ჩემი პირადი სიამოვნებების გულისთვის წამოვედი, დევნილი ვარ მე პოლიტიკური ნიშნით, აღიარებული საფრანგეთის მიერ. და ჩემგან ამ საქმის კეთება და ამაზე ლაპარაკი დროის მოცალეობის ფაქტორი არ არის. ეს აი ვალდებულება ჩემი. ჩემი სამშობლოს წინაშე, როგორც სამხედრო ოფიცრის, როგორც მოქალაქის. და ძალიან ბევრჯერ გამოგიტანთ ამაზე განაჩენს. იმიტომ ძალიან უსინდისოდ იქცევით. თქვენ ბევრჯერ გადაასწარით ნაციონალური მოძრაობა, თქვენთან უკვე ანგელოზები არიან. და რას უყურებ? გრიფი აეხსნა თავდაცვის სამინისტროში მომხდარ ფაქტს, როგორ დადიოდა სააკაშვილი. გავიგეთ, რამდენი წელიწადია სააკაშვილი აღარაა ხელისუფლებაში და ხოზის ის ციხეში. ხოზის ის ციხეში. ახლა გამოდიხართ და ამას მითო ლაპარაკობთ, რომ ასე უთხრათ იმას, რომ თუ წყნარად არ იქნება მაგ შენი გუნდი და ეგრეთ წოდებული შენი ნარატივშიკები, დედას მოგიტყნავთ მაგ წლებზე კიდე ზევიდან წლებს დაგიმატებთ. აი თურმე თქვენ რაში გჭირდებათ საზოგადოება, ხალხი და სამართალი? როგორ შეიძლება სამართალი ვიღაცის პედალირების და ინსპირაციის წყარო იყოს ხელისუფლებაში დასარჩენად? სამართალი იმისთვის არის, რომ აღსრულდეს. სამართალი იმისთვის არის, რომ კანონი იყოს მისი გარანტი საძირკველისა, ხო? და თქვენ თურმე ამას ხმარობთ რისთვის? იცით, ჩუმად იყავით თუ არა მაგ კიდე მოვა, ბაბაია კანონი. მე თქვენ დედებს შევეცი თქვენსას ქართულო ოცნება. როგორ შეიძლება სახელმწიფო გრიფებთან ასე თამაში? რამდენჯერ უნდა ივაჭროთ სახელმწიფო გრიფებით, მაგრამ ივანიშვილია თქვენი პატრონი. ყველაზე დიდი ვაჭარი, ვინც ოდესმე სადმე მეგულება. აი ეს ადამიანი, ეს ნაძირალა გამოსული აი ამ საზიზღარე იმიდან, რა ქვია, წარსული საბჭოური აზროვნებიდან, სადაც ყველაფრის კომპრომეტირება შეიძლება კგბ-ს მეთოდით. არ შეიძლება ყველაფრით კომპრომეტაცია, ყველაფრით თამაში არ შეიძლება. მაგრამ რა კატეგორიაცა ხართ თქვენ მოყვანილები, ნუ ისა ხართ და ისა ხართ და ნუ სხვანაირად არ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქართული ოცნება ძალიან ბევრ ფაქტს ინახავს, არ აძლევს სამართლებრივ მსვლელობას, როგორც არის მაგალითად თავდაცვის სამინისტროს ეპიზოდები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდები. იქ არანაკლები ხდებოდა ვიდრე ნებისმიერ ციხეში. მათ შორის მილიარდამდე ბიუჯეტი ქონდა თავდაცვის სამინისტროს. მინდა იცოდეთ. მინდა იცოდეთ და ეს ბიუჯეტი ყველაფერი გაიფქნა და გაიფშვნა მაშინ ნაციონალური მოძრაობის ხარჯში და მარტო ერთი რეისით 50 მილიონი ევრო გამოიტანეს თავდაცვის სამინისტროდან, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა. ეს ფული ყველაფერი ევროპაშია წამოსული. ევროპაშია წამოსული. მინდა იცოდეთ, ეს არის ქეში ფული. და ამათ სახელებზე ნაყიდია უძრავი ქონება და ისინი ელოდებიან ნებისმიერ დროს დაახურდავონ ეს ფული და გამოიყენონ პოლიტიკური ავანტიურისთვის. ამის შესახებ სრული ინფორმაცია აქვს ნაციონალურ მოძრაობას. და არა მარტო ამის შესახებ, ერთი ტანკი 2007 წელს ნაყიდი, 2006 წელს ნაყიდი უკრაინიდან, სადაც ჩვეულებრივ უვარგისი ტექნიკა იყო, სადაც მოტორებში იყო ამოსული ნაგავი და ომის დროს საერთოდ საბრძოლო მოქმედებაში მონაწილეობის მიღება ვერ შეძლო, პლაცზე როგორც იყიდეს, ისე გაჩერდა და გაჩერდა. და უკრაინელები ყავდათ კიდე იქედან ჩამოყვანილი 100 დოლარს უხდიდნენ თვეში, რომ თითქოს რემონტი გაეკეთებიათ ამ დაჭრილი უვარგისი ტექნიკის. ხო? გადააბარეს რუსეთის შეიარაღებულ ძალებს და გადაიყვანეს აფხაზეთში, ჩაუტარეს რემონტი და უკვე საქართველოს საწინააღმდეგოდაა ისინი მომართული. და ამაზე ყველაფერზე დაკითხულები ვართ, ამაზე ყველაფერზე ჩამორთმეული გვაქვს ახსნა-განმარტებები. პროკურორი მე პირადად მელაპარაკებოდა იქ, მთავარი პროკურორის მოადგილე სხვადასხვა წლებში. და ჩაჯმული, სახეწართმეული, საერთოდ ხო არ არსებობს, ამათ სამხედრო პროკურატურა არა აქვთ. ეს სამოქალაქო ტიპები, რომლებიც ჯარში არ არიან დამსახური, ჩვეულებრივი ყლეები. და ამ ყველაფერს ასე აკონსერვებდნენ, ადებდნენ გრიფებს და მალავდნენ. როგორ იყიდებოდა მერე ჩვენ შეიარაღებულ ძალებზე ნაყიდი ტექნიკა, საერთოდ არ შემოდიოდა ზოგი საქართველოში, ისეთი საბუთები იქნა მოპოვებული და გადაცემული ჩვენგან პროკურატურის მიმართ. ზოგი იყიდებოდა სირიაში და ზოგი სად და ზოგი სად. როგორ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობასთან რბილი ლაპარაკი, მაგრამ ამათ ეს ნაციონალური მოძრაობა ჭირდებათ საკუთარი ცოდვებისთვის, ხალხო. ახლა უყურებ ამ იმის საუბარს, ბიჭო, ეს ვინ არის ეს ნაბიჭვარი, ეს ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი რო არის ეს? მდინარაძე. რა სისულელეებს ლაპარაკობს? რატო არ შეიძლება რომ საზოგადოებამ ეს ნაბიჭვარი გამოვიყვანოთ და გავთხაროთ ტრაქში სარი, როგორც აღმაშენებელი აკეთებდა ამას და ავწიოთ ყველას დასანახად. ან ეს ვოლსკი ოფიციალური ნარკომანი, ოფიციალური გაშათლახებული ნარკომანი, რომელსაც რო არ მიუტანონ სახლში მისი დოზა, უბრალოდ მეორე დღეს ვერ გაქაჩავს. ნარკანზე რო ცხოვრობს ნახევარი პარლამენტი. და ჭირდებათ ეს იაგო ხვიჩიები და ისე მაგაზე კიდე ცალკე ვილაპარაკებ, რა ნარატივებს ხმარობს ეს ხელისუფლება. ეს საქმე ქართულ ოცნებას არ უნდა შერჩეს. ამათმა გააკეთეს კიდე ერთი სერიოზული კორუფციული ლუსტრირებული, საკუთარი თავის ლუსტრაცია გააკეთეს. ხალხო, ქვეყანას უჭირდა სტიქიები სტიქიებზე ხდება, ჩვენ ქართველი ერს გვსჯის ღმერთი, პირდაპირ გეტყვით ამას რა. გვსჯის ღმერთი ჩვენი ცოდვებისთვის, ჩვენი მდუმარებისთვის გვსჯის, იმიტომ ყოველთვის დუმილი ოქრო რჩეული არ არის. აგერ რაჭაში ამხელა ტრაგედია მოხდა, ამხელა უბედურება მოხდა. და 3 საათი დაჭირდათ იმისთვის, რომ დაჟანგული თვითმფრინავი დაექოქათ. და ხალხი იქ მიწაში ხრჩობოდა. საცოდავი ხალხი. და ამათ ერთი ზარი ჭირდება თურმე სამოქალაქო პირს ვიღაცას. ტარიელა ღარიბაშვილს, ღარიბოვის მამას, ღარიბი ხალხის მდიდარი პრემიერის მამას. რომ სამთავრობო ლიტერი დაქოქოს და საკუთარი კუტკვერცხებიანი ბიჭი მის ფუჭურა ცოლ-შვილთან ერთად გადააფრინოს ჰამბურგში და ჰამბურგიდან მერე უყიდოს პირველი კლასის ბილეთები და გაუშვოს ამერიკაში. ეს არასერიოზული, გაუგონარი შემთხვევა არის. ამას გამართლება არ გააჩნია. მე არ ვიცი ახლა ვითი უნდა გაპრავდეს ეს, ძალიან ბევრი ტროლი არის გამოშვებული და ძალიან ტროლი ბრძოლობს დღეს საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად. საერთოდ საზოგადოება ხო არ არის, მაგრამ აი იმ ხალხის მოსატყვეებლად რა. აუ პრემიერია და ვიღაცა ქარხნის მუშა ხო არა, შენი დედაშევეცი პრემიერი რო არის, საკუთარ ხალხს უნდა უყურებდეს და მის ნაბიჯებს უნდა ითვლიდეს და მის გაჭირვებაში უნდა ცხოვრობდეს და ამის მერე არ გაუჩნდება სხვა ქვეყანაში ქეიფის სურვილი. ესა ჩვეულებრივ სახელმწიფო მოვალეობა, როცა არ მოდიხარ შენი საზოგადოებიდან, როცა ვიღაცის ბანკიდან მოდიხარ, ხო? ძალიან მარტივად ხურდავდება შენში შენ ცნობიერებაში საზოგადოებრივი გაჭირვება და ერის გაჭირვება. ჯერ რა ამერიკებოდა, როცა ამხელა ტრაგედიები იყო მომხდარი ქვეყანაში, კაცო. და ეხლა გამოდის და იმას საკუთარი თავის ის უნდა, რა ქვია, რეაბილიტაცია საზოგადოებაში და იმას ყვირის, რომ აუ სტუდენტებს ვისაც გადასახადები არ ქონდა ეს ყველაფერი გაუნულდებათ და არ შეიძლება ასე რა. ეს სიტუაციას არც არ შეცვლის ის რაც გააკეთა. და მეორე შემთხვევა კიდე რომ ვინც გურიაში კიდე მიუსამძიმრებ მე ამ ადამიანებს ვინც დაიღუპნენ თავისთავად. რთულია რა, აი თავშივე ვთქვი რომ ჩვენ ქართველ ერს ღმერთი გვჯის, როგორ შეიძლება მამას გამოგვლიჯა ანგელოზივით ბიჭი მეწყერმა ხელში, ჩვენი დუმილისთვის, ღვთის წინაშე. და ბინებს უყიდი და ასე ვიზამ და ისე ვიზამ. კარგად ვიცით ჩვენ ტოლითა და განსახლების სამინისტრო რა კორუფციებს ეწევა და როგორ იყო იქ სუბარის დროს კიდე ხალხი დაჭერილი და სუბარის დასაჭერია კიდე თქვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი იქ გეოსტრატეგიულ იმაში რო ყავთ ნარატივში ჩამჯდარი ეს ნაბიჭვარი ახალ აიას ყოფილი უფროსი სოზარ სუბარი ლოთი და პლუს ამას პედერასტი აღიარებული ვასილ მაღლაფერიძის საყვარელი. ეს საზოგადოება ვინც არ იცის ისაა ცოდვა თუ არა მე რო ვიცი ზუსტად გიჯენთ ამ ანალიზს. პრობლემა კი არა მაქვს. 10,000 დოლარის ექვივალენტის ლარს აძლევენ ამ გაჭირვებულ ადამიანებს, ვინც სტიქიის ზონაში იმყოფება რა. და ესეთი ბევრია. და თვითონ 10,000 ლარიანი, აი 10,000 დოლარი ერთ მგზავრობაში არ ყოფნით ხალხო. 34000 ევრო ერთი თვითმფრინავით გადაფრენა დაჯდა, მაგრამ მაგის ოჯახის მარტო იმაში ჰამბურგში. და გამოდის ეხლა და გულის ამრევად კიდე ეს ღარიბაშვილი, ეს ნაბიჭვარი, რა ვიცი რა, რა დავარქვა ამას მე არ ვიცი. იმას იძახის, რომ ისაო რა ქვია, 20,000 ლარს დაურიცხაო, ვინცო მოკვდაო ამ ტრაგედიებშიო რა. აი როგორია მისი 20,000 20,000-სად შეფასებული ხართ და მორჩა, აი და აპაი და. აი ესაა სიმართლე. მაქსიმუმ ისიც რატო იცი? ძალიან სერიოზულად ატყდა ამბავი. თუ არა რეალობაში აგერ ჯარისკაცი გივი მელაძე რო დაიღუპა, სიცოცხლის დაზღვევა ეკუთვნოდა და 8000 არ მიუტანეს დედამისს დღემდე. მის მარტო ხელადედას. იმიტომ რომ იციან იმ მკვდარს ერთი დედის მეტი პატრონი არავინ არ აყავს. და ხელისუფლებაში მოსულები ეს კობა კობალაძეები, ყარყარაშვილები, მარყარაშვილები ესენი ერევიან ამ გასაცოდავებულ ქალს. მერე რა ერთი შვილი ყავდა, აღარ აყავს და всё, ვინ იტყვის, ვინ ილაპარაკებს ამ ამბავზე. სამაგიეროდ იქ სტიქიის ზონაში ტრაკის ჩაწევა არ ეზარებათ, რომ ვიღაცამ მერე თქვას, რომ ილაპარაკოს, აუ, გმირი ვეტერანები იქ იყვნენ ჩასული. ყველა ინსტანცია ოკუპირებულია. თავდაცვის სამინისტრო, ვეტერანთა დეპარტამენტი, ეს ის, ყველაფერი, ეკონომიკის სამინისტრო, ტოლითა და განსახლების სამინისტრო და ასე შემდეგ. საკუთარ ქვეყანაში ჩვენ თვითონ ვართ ტოლილებად ქცეული. მე ძალიან ბევრი მინდა ვილაპარაკო სხვადასხვა დანაშაულზე, ფაქტობით მეწოდება ყველაფერი. ქვეყანა ის იმ დონეზეა დაცემული, რომ პედოფილია ჩვეულებრივ მეფობს და უცხო ქვეყნის მოქალაქეები 13 წლის ბავშვებს ყიდულობენ ამ რედისონებში და იმაში. მე მაგაზე ცალკე ვილაპარაკებ. მე მაგაზე ცალკე თემა მექნება. და რა დამოკიდებულება აქვს ამასთან პოლიციას, რა დამოკიდებულება აქვს ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე ამაზე ცალკე მექნება ლაპარაკი. და გამოდის აქ ბევრი და იმას მეუბნება, რომ აი თუ მაგარი ბიჭი ხარ ერთი ჩამოდი და ილაპარაკ. მე რომ აქ ვიყავი და მე რომ აქ ვაკეთებდი, თქვენი დედა შევეცი, თქვენი. გინდა თავდაცვის სამინისტროსთან, გინდა ლომჯარიას ინსტიტუტთან, მაგაზე კიდე ცალკე მაქვს სალაპარაკო. გინდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, გინდა უშიშროების სამინისტროსთან. სად იყავით ბიჭო თქვენ ეს ნარატივჩიკები? ეს მინისტრები, მინისტრის მოადგილეები უკანალში შემქონდა მაგათში ხელი და ისე გამომყავდა სწორნაწლავით გარეთ. სად იყავით ნებისმიერი თქვენგანი? რა უნდა მექნა მეტი? აფხაზეთის ომის დროს 7-8 წლის ვიყავი და ვერ ვიქნებოდი იქ და 2008 წლის ომის დროს მე ვიყავი იმ ომში მივიღე მონაწილეობა და ნეტა არ მენახა იქ რაც მოხდა. და იმის მერე კიდე იმის არ იყოს მართლა ბრეხტს რო აქვს ნათქვამი, ომი დამთავრდა და მშვიდობის გეშინოდეთო. მშვიდობის მერე უფრო უარესი იყო ვიდრე იმ 8 დღიან ომში. ეგ არის სიმართლე. დღეს საქართველოში ყველა ომზე ძლიერი ომი მიმდინარეობს. და ეწირება ამას საქართველოს მოქალაქეები და ეს ნაბიჭვრები ესენი რა. რაც უფრო მეტი ემიგრანტი გავა ქვეყნიდან, მოსახლე გავა ქვეყნიდან, მით უფრო კაია ამათთვის. და გამდიდრებულები ასე ნარკოტიკზე, ნარკოტიკის ბიზნესი აქვთ. ჩვეულებრივი ტრაფიკი აქვთ რა, შემოსავალი აქვთ, სერიოზული ტრაფიკი აქვთ. და ამ ტრაფიკზე აწყობენ თავის კეთილდღეობას. ნარკოტიკით ვაჭრობენ რა. გომელაურის უწყება პირდაპირ ჩაბმული არის პედოფილიის წახალისებაში, მე ამის ფაქტებს გამოგიტანთ მალე. და პირდაპირ არის ჩაბმული ნარკომანიის წახალისებაში. ძაღლობის წამალი ეს კიდე ჯერ მე საქართველოში რო ვიყავი, იქედან მოყოლებული იყო. და ვიღებ მე ამ უწყებებიდან, რა, ამ სიბინძურიდან ვიღებ ინფორმაციას რა ხდება. და ყავთ ელიტარული ბარიგები, როგორც არის ეს ეგრეთ წოდებული მსახიობები. წურწუმიას ქმარი და აი ესეთი როჟები. მერე რაღაც გააკეთებენ იქ ხმაურიან თემებს და ვითომ იქ უკრაინის მოქალაქე დაიჭირეს და საკუთარი თავის გასაправებლად აი რატო აქვთ ესეთი კონსერვატიული მიდგომები უკრაინის მიმართ და რაღაცა. უკრაინასთან კიდე ცალკეა სალაპარაკო და მაგ პოლიტიკაზე ცალკეა სალაპარაკო, რასაც იჯვამს ეს ხელისუფლება და რასაც იჯვამს საერთოდ ეს მთავრობა. და წესიერად არ არქმევს ყველაფერს თავის სახეს დაწყებული 2008 წლის ომის დროიდან უკრაინიდან მოღალატეობრივად გამოყიდული ტექნიკა, აქ რო საბოტაჟზე წავედით. მაგაზე დუმს, ჭირდება ეს კომპრომატი ახლა ღარიბაშვილის თემასავით ამოაგდებს და ეტყობა თუ ვინმე შეეხება, მერე იტყვის დადებს ამ ფაქტებს. რაც მოგვივიდა. როგორც შეეწირა ჩვენი ბიჭები უკრაინიდან გამოყიდული ტექნიკის უვარგისობას. ეს ყველაფერი გამოძიებულია. ეს ყველაფერი ფაქტებით დევს. ეს არაა მონაჭორები რა. აი ამ ხელა საქმეებია ბატონებო, შექმნილი თქვენ შეიძლება არ გინახიათ და მე მაქვს ეს გრიფული საქმეები ნანახი. და პროკურატურას ხელში აქვს ეგ ყველაფერი მიცემული. და ზოგიერთმა ეგრეთ წოდებულმა ჟურნალისტმა ტელეფილმები გადაიღო ჩვენი ჩვენების საფუძველზე და მერე ქართულ ოცნებას მიყიდა და დღეს პრესკლუბები აქვს. და ქართული ოცნების სამსახურში დგას და მისი დაქალები ეგერზიან იმაში, რა ქვია, ღარიბაშვილის პრესმდივნებად. ყველაფერზე იქნება სალაპარაკო და იქნება ძალიან სერიოზულად. აი ეს ახლა რო უკვირს ბარე ორს ნინო გიორგობიანები და ისინი. ვინაა ნინო გიორგობიანი? ეს მოსაკლევია საზოგადოებაში სერიოზულად. მისი პირველი ქმარი ძალიან მძიმე ვითარება, რაღაცა ბუნდოვან ვითარებაში მოკვდა, არ ვიცი, თუ თავი მოიკლა. შემდეგ ეგ კავარნაია ჟენშინა ხდება სხვადასხვა აი ძალოვანი უწყებების პირი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამათი მე პირი, ამათი დედა შევეცი და მე მქონდა ამასთან ლაპარაკი რა, ფაქტებით და მტკიცებულებებით ბევრჯერ გამომიტანია მე ეს. და მერე ასაჩივრებს უწყება, რომ თითქოს ეს მიდევნება თუ თვალთვალია რაღაცა და სპეციალურად ბლოკავენ ამ ორწუთიან ვიდეოს მასთან სატელეფონო საუბარი რაც მქონდა ჩაწერილი. და რეალობაში რა ხდება, იცით? ფაქტებს უდებდი, რომ აი ამ საყვარლებით რომ მუშაობენ და იმითი რომ მუშაობენ და ნუ შეუფერებელია ყველანაირი ცივილური სამყაროსთვის ამათი ქმედება. და ვეუბნები, რომ შენ ქმარს რო ჩაუგდოს ვინმე თავისი შიშველი სურათები მეთქი რა. რა აზრზე იქნები ამ ყველაფერ და ჩაჯმული ეს დედამოტყნული. ამან ლიჟბი ფული წაიღოს და ეგენი ნაბოზრები გააპრავოს და სულ არ კიდია? აი ესეთი მორალის ტიპები არიან ესენი რა. კანში აღარ ტევიან ეს დედამოტყნულები. და სალაპარაკოა კიდე ამათი შვილების, ამათი მართლა ამ ბოზიშვილების რა. ბოზების და ბოზიშვილების შესახებ. საიდან არ არის ეს დიდი წარსული რა, ეს არის დაახლოებით 50 წლიანი პრეისტორია ამათი თანამდებობაზე ყოფნის. 30 წელიწადი ისე რაცა გვაქვს ეს ვითომ და ხელოვნური სახელმწიფო და პლუს ამას ისა რა ქვია აგერ საბჭოთა კავშირის პერიოდის 20 წელი რა უკან. და დაინახავთ აი ეს აქტიური პერიოდი როცა ქონდა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტს, საბჭოთა კომიტეტს კგბ-ს, ხო? როცა მამაჩემი დაჭერილი იყო იმისთვის, რა ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის, ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის, ეგენი მამაჩემის დამჭერები დღეს თანამდებობაზე ზიან კაცო. კობახიძის მამა და ესენი და ისინი იქ იყვნენ. და დავით უსუფაშვილი დღეს რო აგერ ოპოზიციონერად გვტენის თავს და იმას ჩვეულებრივ კომპარტიაში შევიდა 9 აპრილის მერე. და ამაზე განაჩენი საზოგადოებას არ გამოუტანია.. მე კიდე ერთხელ გეუბნებით ამას, გულახდილად გეუბნებით, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა საფრთხის შემცველი ფაქტორი. ეს არის საზოგადოების ბრალი. ხალხის ბრალი, აი ევროპა იძახიან. ვინ გაბედავს ხალხო ამას ევროპაში ესეთ დამოკიდებულებას? იმ დღესვე დაამთავრებს თავის პოლიტიკურ ცხოვრებას და სამოქალაქო ცხოვრებასაც. იმიტომ ისეთ ადამიანს განაწესებენ საზოგადოებისთვის განრედებულ ადგილს და ესეთი ადგილი არის ციხე. და ასეთ ქმედებებს აქვს სანქცია. და ჩვენ ნაცვლად იმისა მივიღოთ კანონი და მივიღოთ სამართალი. გულახდილად გეუბნებით ამას. ჩვენ ვიღებთ რას, იცი? პოლიტიკას, ოღონდ ბინძურ პოლიტიკას, პოლიტიკანიზმს. და განსხვავება რაშია, იცი? პოლიტიკასა და პოლიტიკანიზმს შორის? პოლიტიკანიზმი არის პოლიტიკით ფულის შოვნის მომენტი, ეპიზოდი. და პოლიტიკა შეიძლება იყოს სახელმწიფოებრივი. შეიძლება იყოს სხვის ინტერესებში შესული. აგერ ახლა გულახდილად გეუბნებით მე. ძალიან მძიმე გეოპოლიტიკური გამოწვევის წინაშე ვდგავართ. დაძაბულია ურთიერთობა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. სომხეთმა გათვიცნობიერა ის, რომ რუსეთის ფედერაციამ სომხებს გაუკეთა სომხური. ძალიან მოკლე რაკურსს გაგიკეთებთ რა. და ამას არ ეგუებიან. ძალიან დიდი ლობი ყავს სომხეთს მსოფლიოში, პლუს არის ირანის ფაქტორი, მიწოდებული აქვს ირანს იარაღი სომხეთზე, იმიტომ რომ არ აწყობს თურქეთის წინსვლა, თავისთავად იქ არის აზერბაიჯანი, რომლის გეოპოლიტიკური მხარდამჭერი არის თურქეთი და მიმდინარე ჩვენ ტერიტორიად არ გვთვლიან ეგენი საქართველოს რა. და ეს მობილიზირებულია ტექნიკა, რაღაც ცდილობენ რევანშის აღებას. ვისაც გონია ეგ ყველაფერი ასე არ იქნება და რუსეთის როლი ამ ყველაფერში სამწუხაროდ გათიშულია. იმიტომ გარკვეულწილად რაღაცას აბალანსებდა, გესმის? იმათი ძალა, მაგრამ აგერ უკრაინაში უწევს 1000 კილომეტრიან ფრონტზე ბრძოლა და საერთოდ არ ცალია სომხეთისთვის. აქ შეიძლება ისეთი რაღაცა გასკდეს ამ სამკუთხედში. ჩვენ რა გვიქნან, იცი? ჩვენ როგორც ტერიტორია ესე გაგვიარონ. ესა ღია სივრცის თეორია. სამხედრო თეორია. ჩვენ არც შეიარაღებით, არც არმიით, არც პოლიტიკით, არც ვინმეს თანადგომობით და სტრატეგიული ძმობით. ანგარიშს მსოფლიოში არავინ არ გვიწევს. და არც გაგვიწევს. და თურქეთი მოდის. და აქედან ირანის ინტერესები არის. და კვეთა არის ძალიან სერიოზული ესენი. ამერიკას აგინებენ და ამერიკაში დაძვრებიან, დაყავთ თავისი ყლეფანდურა ცოლები და შვილები საგულაოდ. რა ვიცი მე ძალიან ბევრჯერ შემიძლია ამ თემას შევეხო და ძალიან ბევრჯერ შემიძლია ეს ყველაფერი განვიხილო. იმიტომ რომ აქ ამას საბაბი. აქ ამ საფუძველ საუბარს საფუძველი. და მინდა ყველამ იცოდეთ, რომ ასე მარტივად ჩვენი ქართველი ერის ბედი და ასე ლამაზად, როგორც მაგენი ყვებიან თავიანთ გამოსვლებში არ არის. ამათ საგარეო მიმართულებით შეცვლილი აქვთ ერთი პოლიტიკა, ქართველი თუ მოკვდა, გადაიხდიან ფულს და ჩამოასვენებენ რა. всё. რო ეს თემა არ იყოს რაღაცნაირად სენსიტივების თემა. რომ ამაზე არ ილანძღებოდეს სახელმწიფო და კონსტიტუცია პირდაპირ ითხოვს კაც საქართველოს მოქალაქის თანადგომას უცხოეთში. და ვიღაცას რაღაცა რომ მოკვდეს, უნდა თქვან, რომ აი სახელმწიფომ ხარჯი გაიღო და ჩამოასვენა, რომ მისი ვალდებულებებიდან ხელები დაიბანონ. და ის რომ მოქალაქეს სმა უნდა, ჭამა უნდა, დასაქმება უნდა, კეთილდღეობაზე ზრუნვა უნდა, კარიერული განვითარება უნდა. იდეოლოგიური არსებობისთვის გაფურჩქნა უნდა საკუთარ სამშობლოში. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ამათი პოლიტიკა მიმართულია იქეთკენ, დაცარიელდეს ქართველი ერი, დაცარიელდეს ქართული სოფლები და ჩამოიყვანონ ჩინელები. ყველაზე დიდი მასა, ვინ შეიძლება შემოვიდეს საქართველოში, არის ჩინელები, იმიტომ მაგათ აქვთ ტერიტორიის დეფიციტი და აგერ ჩვენ ტერიტორია გვიცარიელდება ამათი პოლიტიკიდან გამომდინარე და იქამდე უკვე იმ დონეზე გათავხეთ და ირაკლი ღარიბაშვილი და მისი. ნაძირალა ხელისუფლება მზად არიან, რომ ჩინური ენა შემოიტანონ საქართველოში და დაიწყონ ჩინური ენის სწავლა საქართველოში. რა უფლებით? ვის შეეკითხეთ? ქართული ენის დედაენა ამოიღეთ ბიჭო სკოლაში სასწავლებლად. ქართული საგანმანათლებლო სისტემა არის დაცემული. და ჩინური ენა რა მინდა? ქართულად ვერ ლაპარაკობს ბავშვი, ჩინურ ენაზე დაიწყებს ლაპარაკს თქვენი დედა შევეცი. რატომ მერე თქვენი შვილები და თქვენი ცოლები რო წაიყვანოთ ამერიკაში და განარიდოთ, ინგლისური იციან უკვე, ხო? და აქ მერე რაც მოხდება, სულ არ გკიდიათ? სტატუსი გექნებათ ყოფილი პრემიერების, ყოფილი პრეზიდენტების და გაძვრებით ხო ქვეყნიდან? მე არ ვიცი რა. ეს კომედია სათამდე შეიძლება გაგრძელდეს ამ მდგომარეობაში. მაგრამ ეს ჩვენ კარგამდე არ მიგვიყვანს დამიჯერეთ რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა ითქვას და აღინიშნოს, აუცილებლად ყველა ადამიანს უნდა დაესვას ეს შეკითხვა, ვინც დაიწყებს ქართული ოცნების გაბრავებას დღეს. რომ რა ინტერესით ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილის გაправებას, მისი პენსიონერი მამის გაბრავებას, მისი სიმახინჯის გაბრავებას და თავიდან ბოლომდე ჩვენ ერთმანეთში უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. ასეთი ადამიანების გამორჩევის ეს არ არის პოლიტიზირება ვითარების. ეს არის შექმნა საზოგადოებრივი სტანდარტის. რა შეიძლება იყოს ერისთვის უკეთესი და მისაღები და რა შეიძლება იყოს დამანგრეველი. რადგან სახელმწიფოში არ არსებობს ასეთი მოცემულობა საზოგადოებრივი და სახელმწიფოებრივი აზროვნებისა, ხო? თვითონ საზოგადოებამ უნდა გამოიჩინოს იმუნიტეტი. თუ გვინდა რომ გადავრჩეთ. ძალიან ახლო არის ის მომავალი, რომ საზოგადოების ცნობიერება უკვე არაქართულია, პირდაპირ ვიტყვი ამას. და ძალიან ახლოა ის მომავალი, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ქართული ენა გახდეს უცხო. ჩაანაცვლოს ის ჩინურმა, ინგლისურმა და ასე შემდეგ. და ეს მომავალი ქართულ სახელმწიფოებრიობას ბრჭყალებში ამ ვითომ თავისუფალ სახელმწიფოებრიობას უდგას. ძალიან მალე. ეს პროცესი აღარ იქნება მკივნეული. ნუ ახლა როგორ არ იქნება, მაგრამ ზოგადად გეუბნებით რა, ძალიან მალე შემოვლდნენ და გაინაწილებენ ქვეყნის ტერიტორიებს. მტკივნეული და უბედური იქნება თვითონ ჩვენი ისტორიული მომავლისთვის. თორე ესენი ნახევარზე მეტი შეგუებულები არიან ამას. აგუებენ უკვე მოსახლეობას, რომ ყველგან შეიძლება იყოს უკეთესი ჩვენზე. და ეს ჩვენ სამწუხაროდ არის საქართველოს ხელისუფლება. და ვიღაცა იტყვის, აუ მე თუ კარგად არ ვიქნები, ჩემი ცოლი თუ კარგად არ იქნა, ჩემი შვილი კარგად არ იქნა, ჩემი შვილი თავგანწირვის მომენტი მოხსნილი აქვს და თავდადების მომენტი საზოგადოებას. აი ამის თქმა მინდა მე. რატო ექნება მაგალითის მიმცემი არავინ არ აყავს? საპატრიარქოა და ნაცვლად იმისა 24 საათი ხმალა მოღებული და ჯვარა მოღებული იბრძოდეს ქვეყნის სულისკვეთების გადასარჩენად იბილწება იმაში, რა ქვია, ციანიდში და ათას უბედურებაში. ერთმანეთში თანამდებობები ვერ გაუყვიათ სახელმწიფოსთან ვაჭრობის. რა უნდა, სადაა მაგათში ღმერთი, სადაა მაგაში იესოს მორალი, მაგათში იესოს მორალია? დღეს ძალიან მარტივ იმას გეტყვით, რა ქვია, მაგალითს გეტყვით აგერ. უამრავი საქართველოს მოქალაქის ბედი დამოკიდებულია საფრანგეთის ხელისუფლების კეთილნებაზე და მის ჰუმანიზმზე, აი რასაც უყურებ მე აგერ. ამდენი კიბო ონკოლოგიური ავადმყოფი ჩამოსულია და მკურნალობს. ერთი წუთით რო თქვას ამ ხელისუფლებამ და ამ საზოგადოებამ, რომ არა გვაქვს ჩვენ ხარჯები უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის. დამთავრდება ხალხო. დამთავრდება უამრავი ადამიანის ყოფა და ცხოვრება. და ეს ნაბიჭვრები 34000 ევროს ერთ მგზავრობაში იხდიან. რამდენი ადამიანისთვის გამოინახებოდა 34000-ად გადარჩენის რესურსი? და თუ ასე კარგად ყველაფერი აწყობილი გაქვთ, რატომ ორბიან აქ საქართველოს მოქალაქეები გადასარჩენად? იმიტომ რომ აფიქსირებენ სიცოცხლის მოსპობის საფრთხეს. აი ესაა თქვენი მედიცინა. აი ესაა თქვენი სახელმწიფოებრიობა, ესაა თქვენი მიდგომა. მე ვინც მიყურებს, ყველას ვთხოვ, რომ გამოიწეროს ჩემი არხი, იმიტომ აქედან მე ვცდილობ კომუნიკაციას საზოგადოებასთან. ესენი გამოვლიან ეხლა ემის არ იყოს, რა ქვია, ციცერონის ანტიკურ დროში რო თქვა, ფურცელი არ წითლდებაო და გამოვლიან ესენი და იმაზე ილაპარაკებენ, რომ აუ ყველაფერი კარგია რა, ამათი ტელევიზიები ხო არ წითლდება, მაგალითად იმედის ტელევიზია და ვიღაცა ანრი ჯოხაძე მოინახება, ვიღაცა ნინი ბადურაშვილი მოინახება, ვიღაცა ნოე მოინახება და ილაპარაკებს მერე ვის რა ზომის ნიფხავი აცვია. და დაგაჯერებენ, ბევრს თუ არა, ყველას არა. დაგაჯერებენ, რომ ამ საკითხებზე მნიშვნელოვანიც არის საქართველოში რაღაცა. ბევრს თქვენ ამას დაგაჯერებენ. და არ გაწითლდებიან ამას ისე გააკეთებენ. ეს ნარკოტიკის რეალიზაციაში ჩაბმული ცხვირგაწითლებული ბომონდი, წითელი ინტელიგენცია. ბრჭყალებში, უფრო სწორად წითელი ინტელიგენციის შთამომავლები. კგბ-ს მიერ შექმნილი მეხუთე კოლონა. მტრები და მოღალატეები ამ საზოგადოების, პოპულიზმზე გამოკიდებული ნაბიჭვრები. ეგრეა. ამ მაგნატიზმში იდება ყველაზე დიდი ფული, რომ საზოგადოებრივი გამოშტერება მოხდეს. და მერე ვიღაცა ეს ნოე მოიწვევს ამ 34000 ევროდ ბორტდაქირავებულ ნაბიჭვარს ირაკლი ღარიბაშვილს და წავა იქ სახელმწიფოებრივი საუბრები და ეს პოპულისტური ილეთები, გაკეთება ხელების მერე რაკურსებში ფოტოების გადაღება და ახალი სიბილწის მიწოდება საზოგადოებისთვის. აუ რა მაგარია თურმე ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერი კაცი. ეს ივანიშვილის პლასტიკური ბარათების დამზადებელი ყლე, ამის დედა შევეცი მე. ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო. ჩვენ რო სახელმწიფო კი არა, საზოგადოებაც არა გვაქვს. როგორი ნანატრი იყო ქართველი კაცისთვის სახელმწიფოებრიობა. როგორი ბრძოლა იყო ამისთვის, როგორი თავდადება იყო და სადამდე მიგვიყვანეს ამგენმა დემოკრატიის სახელით. როგორ დაგვაჩმორეს. როგორ წაართვეს ქართველ კაცს ღირსება. აბა დაფიქრდით თქვენ, თუ ეს ყველაფერი ასე არ არის. აბა დაფიქრდეს ნებისმიერი თქვენგანი, თუ ამ მოცემულობაში ყოფა არ უწევს და ცხოვრება არ უწევს დღეს ქართველ კაცს. მე ვიცი. მანდამაინც თითოეულ თქვენგანს უნდა დაუდგეს ქვეყნიდან წასვლის მომენტი სხვადასხვა საფრთხით. შეიძლება საერთოდ არ იყო პოლიტიკასთან შეხებაში უამრავი მათგანი იადგა და წავიდა, იმიტომ რომ საკუთარი ოჯახის წინაშე ვალდებულებები ქონდა რა. რო ერჩინა შვილები. დაინგრა ქართული ოჯახები, განადგურდა. ცოლი ქმარს დაშორდა და ასე შემდეგ. დადიან ბევრი ბავშვები უდედოდ უმამოდ სკოლაში. და პოპულიზმი. ჩოხატაურის მერმა სტიქიიდან გადარჩენილი ბავშვი სკოლაში წაიყვანა ხელში ატატებული მარაზმი ბიჭო. გეყოთ ეს პოპულიზმი, ეს საზიზღარი პოპულიზმი. თქვენ ხო არაფერ შუაში არა ხართ, სტიქია ხო ყველგან ხდება. მაგრამ რაც საქართველოში ხდება თქვენი არსებობით, პოლიტიკური არსებობით, ის არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. ჩვენ ისეთი ჩამომხობილი გვაქვს თავზე სახელმწიფო, თქვენ კიდე წარმოდგენა არა გაქვთ. ღარიბაშვილის შვილი ამერიკაში სწავლობს. ირაკლი სესიაშვილის შვილი 18 წლის დუჩუნა, მანქანის ქურდი. სახელმწიფო უშიშროების ანალიტიკური სამსახურის უფროსად ყავდათ დანიშნული. გომელაურის შვილი, ვიღაცა ქურთმტყნელს რო გაარიდეს, ჯერ ლონდონში გააქციეს და შემდეგ იქედან დამპალი იზორიას საელჩოში შეთხარეს და ნახევარ მილიონ ევროზე მეტი აქვს შეჭმული. ლელა ჩიქოვანის შვილი, ესაა ნაბოზვარი ვიღაცა, ეგრეთ წოდებული გენერალი გერეუშნიცა, რომელიც კაბინეტში გახდა გენერალი, როგორ იცი, წოდებას გადაახტუნეს. ეგეთი რაღაც არსად არ ხდება.. აფრიკაშიც არ ხდება რა. და პოლკოვნიკიდან, ვიცე-პოლკოვნიკიდან გახადეს გენერალი. ბრიგადის გენერალი თავდაცვის სამინისტროში. რას ტყნაურობს ამას იმ თავდაცვის სამინისტროში ეს დედამოტყნული რა. ჯერ ხო უშიშროებას და პოლიციაში დანიშნეს ეს ნაბიჭვარი. არასრულწლოვანი ლამის 18 წლის. შემდეგ იქედან უშიშროებაში გადაიყვანეს და მერე უნდოდათ ამერიკაში გაგზავნა სამხედრო ატაშედ. და ჯარი არ ქონდა მოვლილი და უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ სამხედრო წოდების არ მქონე პირი უცხო ქვეყანაში დანიშნულიყო სამხედრო ატაშედ. და ეს კიდე სრული ჩამონათვალი არაა მათი ცოდვების ხალხო. და ამის ლაპარაკი ყოფილა ცოდვა და მე ვყოფილვარ თურმე შეუმდგარი ადამიანი, მე ვყოფილვარ თურმე მოცლილი მოცალეობა მაქვს დროის თურმე, რომ ამ ყველაფერზე მიწევს ლაპარაკი. მე ამ ყველაფერს ვუყურებ როგორ იცი? აი ფაქტიურად არც კი ვაქცევ ამას ყურადღებას, რასაც თქვენ ამბობთ. ჩემთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ამ ნარატივით ვის კვებავთ თქვენ საცოდავებო? მე თუ სადმე რამე გამიკეთებია, მე გამიკეთებია ჩემი ოფლით, ჩემი წვალებით და ჩემი საზოგადოებრივი პლატფორმიდან. სოციალური პლატფორმიდან დაწყებული ყანაში მუშაობით, დამთავრებული სკოლაში სწავლით, უნივერსიტეტში, სამხედრო კათედრაზე, სამხედრო სკოლაში და სამხედრო აკადემიაში. თუნდაც ომის დროს ჯარში, მსახურის დროს და მერე საზოგადოებაში ყოფნის პერიოდში. ყველაფერში ჩემს ზურგს უკან არ ყოფილა არავინ, მილიონერები არ ყოფილა და მაგარი მამიკოები არ ყოფილა. ჩემი საქციელები და შეცდომები რო გაელესა. და შეცდომები მოგვდის ყველას. შეცდომები ადამიანურია, შეცდომები დამღუპველი არ უნდა იყოს. მაგრამ არის ორი კატეგორია. კატეგორია, რომელიც საკუთარ შეცდომებზე სწავლობს და კატეგორია, რომელიც საკუთარი შეცდომებით იღუპება. და თქვენ ხართ ის, რომლებიც საკუთარმა შეცდომებმა დაგღუპეს. და ამ დაღუპვას ვინ ჩივის? საკუთარ შეცდომებს აღუპიებთ სახელმწიფოს და ქართულ ერს. სულ ამის თქმა მინდა მე. ამ რა ვიცი, რა უნდა ვილაპარაკო? დამრჩა ისეთი რამე სალაპარაკო, რაც უნდა ვილაპარაკო? ან არ ვამბობ, ან ვერ ვამბობ? ყველა შიში გყავს, ინვალიდია შიში გყავთ, ჯარისკაცია შიში გყავთ, ოფიცერია შიში გყავთ, რიგითია შიში გყავთ, პოლიციელი გყავთ და შიში გყავთ. ტოტალური ტირანია. ქვეყანაში არის დიდი ძმის მეთოდი ჯორჯ ორუელის. მორჩა. ტოტალური ტირანია, მოქალაქე უფლებების გარეშე. დიდი ძმა გითვალთვალებს. ვისაც არ წაგიკითხიათ, ჯორჯ ორუელის ეს პოლიტიკური საგა, სადაც სექსშიც სახელმწიფოა, მაღაზიაშიც სახელმწიფოა, ყველგან სახელმწიფოა. და სახელმწიფო, რომელიც უზურპირებული აქვს ერთ პოლიტიკურ კლანს, რომელიც ყველგან გითვალთვალებს. მე მაგალითად არათუ პარალელს ვავლებ ამ პოლიტიკურ საგას შორის, მე მგონია, რომ ორუელი ჩვენი საზოგადოების წევრი იყო და აქ მოღვაწეობდა, აქ ცხოვრობდა და დაინახა ეს უბედურება, მაგრამ იცით რა არის? ეს არის საზოგადოებრივი ადამიანის ევოლუციის ცხოვრების გამოცდილება და ყველა რეჟიმი ერთმანეთს გავს ძალაუფლების უზურპაციის დროს. და ამიტოა ეს სიმართლე ჩვენ რო გვგავს. მადლობთ. მე დავასრულე ჩემი გამოსვლა, დანარჩენი თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ანალიზი, რამდენად სწორ რეალობაში ცხოვრობთ, რამდენად სწორი მიმართულებით მიგყავთ თქვენი შვილების ბედი. ყოველ დღე ვფიქრობ ამას მე, ყოველ ღამე ვფიქრობ ამას მე, როგორ შეიძლება სიმართლე მივიტანო ფართო მასებამდე, მიჭირს ამის გაკეთება, იმიტომ არა მაქვს სათანადო საშუალებები. ამიტომ გამოიწერეთ ეს გვერდი, ამიტომ გაუზიარეთ სხვებს, რასაც აქ მოისმენთ და მიაწოდეთ ფართო მასებს. ეს არის მოწოდება, მოწოდებას აქვს დიდი ძალა. ნებისმიერმა თქვენგანმა შეხედეთ, ამას მნიშვნელობა არა აქვს. გარემოვაჭრე იქნებით, პროფესორი იქნებით თუ ვინც იქნებით. სიმართლე ეკუთვნის საზოგადოებას, სიმართლე ეკუთვნის ხალხს. სიმართლეს აქვს ძალიან დიდი ძალა. მე მჯერა ამისი, რომ სიმართლეს დიდი ძალა აქვს. ბევრს ამისი არ ჯერა. ჩვენ არა გვაქვს სხვა იარაღი. ჩვენ გვაქვს ერთადერთი რეალობა არის ჩვენი იარაღი არის სიმართლე. ჩვენ როგორც კი დავკარგავთ წვდომას ამ იარაღზე, აი უკანასკნელ იმედს დავკარგავთ, იმედი კვდება ბოლოს. ოღონდ ისეთი იმედი კი არაა, აგე რა, ბიძინა ივანიშვილს რო აქვს ტელევიზიის სახით შექმნილი. ესეთი იმედი არა. და ისეთი ოცნება არა, როგორი ოცნებებითაც გვაცხოვრა. ქართველ ერს არამედ იმედის, არამედ ოცნების, არამედ სახელმწიფოს ქონის უფლება აქვს. ეს ჩვენი მონაპოვარია წლების, ისტორიული წლების მანძილზე, ხალხო. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, გამოფხიზლდით. თქვენი ძალა ესაა სახელმწიფოს წყარო. ხელისუფლების წყაროა. თქვენი ძალა ძალიან დიდი ძალაა. შეძელით გაერთიანება. დაანებეთ თავი, ეს ნაცია ის ქოცია, ამაზე ძახით, შეძელით ადამიანებთან ურთიერთობა, ძალიან ცოტანი ვართ. ძალიან ცოტანი ვართ. ყველანაირი პოლიტიკური იდეის გარეშე შეძელით ერთმანეთის გვერდში დგომა. უნდა მოიძებნოს ეს ქვაკუთხედი. მიზანმიმართულად მიდის იმაზე ისეთი ობსტრუქციული პოლიტიკის წარმოება, რომ ეს იმისია, ის იმისია, ის იმისია. მიზანმიმართულად მიდის ეს ხდება, რომ დაყავი და იბატონეს მეთოდით მოხდეს მერე ძლევა საზოგადოებაზე. ამიტომ არ დაუშვათ ეს ყველაფერი, ამიტომ შეეცადეთ იყოთ ერთმანეთის გვერდში მდგომები და ერთად, ერთობით, მართლა ძალა ერთობაშია. მაგრამ ძალა კიდე ერთობის გარდა კიდე იცით რაშია? ჭეშმარიტ მიტევებაშია. რაღაცა ვიღაცა შეიძლება რაღაცა იყო ხელისუფლების დროს მუშაობდა. აბა როგორ თავი ხო უნდა ერჩინა? არა ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ვიზეც არ გადიოდა იმ რეჟიმების შექმნის არ შეიძლება ყველა საცერის ქვეშ ასე ყავდეს და შენ ნაცი ხარ, შენ ქოცი ხარ, დაბალ ეშელონებში ხალხმა ერთმანეთს უძახოთ. არ შეიძლება. ყველას შეიძლება ქონდა განცდა რაღაცის შეცვლის და ქონდა ამისთვის შეხედულება, იმიტომ ეს არის ჩვენი ვითარება, სავირთხეთში ვართ მოქცეული და არ მისცეთ ამათ უფლება გამოიყვანონ თქვენ შორის კაცი ჭამია. ესენი ამას ცდილობენ თავისი უშიშროებით და თავისი საშიშროებით. მე მაქვს ამის ფაქტები. ვიცი ეს პოლიტიკა სადაც იგეგმება. და ამ პოლიტიკის ცვლილება, რადგან ისინი კარგად გრძნობენ თავს ამ პოლიტიკით. ეს ხდება წყარო, მათი წყარო. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ. ეს არის ჩემი სათხოვარი, რომ არ უყუროთ მათ ტელევიზიებს, ვისაც არა გაქვთ იმის უნარი, რომ ანალიზი არ გააკეთოთ, გადართეთ, გამორთეთ, მეტი დრო დაუთმეთ წიგნებს, მეტი დრო დაუთმეთ თქვენ შვილებს, მათ აღზრდას, იცოდეთ და გახსოვდეთ, რომ თქვენ შვილებს ამათი სისტემა არ აღზრდის და არ გაზრდის. არც გაზრდის და არც აღზრდის. მიაწოდეთ ის პროდუქტი, რაც უძველებელია ნებისმიერი ცნობიერებისათვის. ეს არის კლასიკა, ქართული კლასიკა. პოეზია, ლიტერატურა. გაათვიცნობიერეთ. თუნდაც წააკითხეთ ტრაგედია უგმიროდ არ არის, თუ ვისაც კითხვა ეზარება, ხო? თქვენ წაუკითხეთ. რაში მდგომარეობს არსი, ყოფის? რაში, აი რის პირასა ვართ ჩვენ ქართველი ერი, რომ მამამ შვილებს გამოცხობის დროს მჭადი შეუჭამა და მეზობლის ხეზე თავჩამოკიდებული ობოლი ბავშვები ტირის და მეზობელი ამბობს რაღა მანდამაინც ჩემ ხეზე, აი ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით დღეს მთელი ერი და მთელი საზოგადოება. გაათვიცნობიერეთ თქვენი შვილები ამ ტრაგედიის არსში. არ არის ჩემი გამოსვლა დემაგოგია. არ არის ჩემი საუბარი ვიღაცისთვის გინდა თუ არა ამ ნეგატივის დაჯერება. არ შეიძლება ყველაფრის მიმართ იყო ჭკუამხიარული. რომ ყველაფერი კარგად არის, დედა რა კარგი არის ცხოვრება. იმიტომ რომ რეალობა იცვლება. რეალობა იცვლება, რეალობა სხვანაირია. და მერე თქვენი შვილები დგებიან თქვენს ადგილზე, თქვენ წლები უკან გწევთ. თქვენი მშობლების ადგილზე და თქვენს ადგილზე დამდგარი თქვენი შვილები გაცილებით ღატაკები არიან, ვიდრე თქვენ ხართ დღეს. და ამას დაემატება პლუს კიდე სულიერი და მორალური სიღატაკე.. და თქვენი შვილები დარჩებიან აბსოლუტურად უიარაღოდ, ყველანაირი სიმართლის გარეშე. სიმართლე არის ისეთი იარაღი, რომელიც არ ჟანგდება, არ ტყდება, მასზე არ მოქმედებს არაფერი და ნუ გადააქცევთ ერის ამხელა სიმართლეს დიდ სიცრუედ და ნუ იცხოვრებთ ამ სიცრუეში. მოდის არჩევნები, ეგზალტირებულია ყველა სფერო, გააკეთებენ, დახარჯავენ ფულს, მათ ფულსაც დახარჯავენ, არა მარტო თქვენ ფულს და პროგრამა იქნება ნული, ძალები იქნება თანაბარი, ეს ყველაფერი იქნება არეული და საზოგადოება ამ მოზაიკიდან მიიღებს იმაზე დიდ უბედურებას, ვიდრე იღებს, თუ რა თქმა უნდა არ გამოფხიზლდება. ბოზები და ბოზი შვილები. არ დაგავიწყდეთ კგბ-ს შვილობილი კომპანიები როგორ მუშაობენ დღეს საქართველოში. აი ეს ღარიბაშვილები, აი ეს ჩიჩილაკები, კაცმა პირდაპირ თქვა, კაცო. პირდაპირ თქვა. იმაზე ვამბობ. ენაზე მადგას მისი სახელი ჩიჩილაკა. კობახიძემ, რომ ესო ეროვნული ცნობიერებაო, ესო მე ვფიქრობ, არ ვიცი, საერთოდ არ ვიციო ჯერ ერთი რა არისო და მერე მეორე მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საშიში რაღაცა არის. ეს ხო ჩემი ნატყორცნი სიტყვა არ არის, ბესელია უჯდა იქ გვერდზე დღეს რო ოპოზიციონერობს ის ცნობილი პუტანკა. აბა მართალია, ძალიან საშიში რამეა ეროვნული ცნობიერება. თუ გამოფხიზლდა ხალხი და მოვიდა ეროვნულ ცნობიერებაზე, ხო მოგეტყნათ დედის ტრაკი იმ საათში. ხო დავით აღმაშენებლის მეთოდით გაგიკეთებენ პროქტოლოგიურ ხვრელში დიდ სარს და რომელიმე გონია გაასწრებთ ქვეყნიდან, ან გახვალთ? თუ ერთი ადგა ხალხი ფეხზე? საერთოდ არ არის იმისთვის პარტია საჭირო, პარტიები საერთოდ არ არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანაში საზოგადოებრივი მმართველობა დადგეს. მე ახ ბევრი დაიწყებს რა ლაპარაკს, რომ არ არის ეს გამოსავალი, ეს არის პრობლემა. არ არის ასე. მე ვფიქრობ ტოტალურ უსამართლობაში, სადაც სასამართლო, სადაც ტელევიზია, სადაც ხელისუფლება და კიდე პოლიცია უშიშროება თავდაცვის სამინისტრო და ესენი არის წარმოადგენს ერთ მხარეს ანტიკონსტიტუციურ ძალას, ასეთ წარმონაქმნს და ტირანიას სჭირდება რევოლუცია. არ დაიწყოს ახლა არავინ კარგი არაფერი არ, ამაზე უკეთესი უარესი რატო უნდა დაგემართოთ? ამაზე უარესში როგორ უნდა მოხვდეთ დღეს რო ხართ? თქვენ ეხლა რაშიც იმყოფებით, თქვენ ამაზე უარესი არ მოგიწევთ. ქვეყანაში უნდა მოხდეს, აგერ საფრანგეთში 21 რევოლუციაზე მეტი მოხდა. რა, ცუდი ყოფა და ცუდი მდგომარეობა. ხდებოდა რევოლუცია, არ მოწონდათ, ხდებოდა კონტრრევოლუცია. და ესე ვითარდებოდა საზოგადოებრივობა, რესპუბლიკანიზაცია და სახელმწიფო. ეგრეა. არ უნდა შეეშინდეს საზოგადოებას ნაბიჯების გადადგმის და ცვლილებების ხელისუფლების. ხელისუფლებების. რა არის, კაცო, 2 და 3 ხელისუფლება იყოს 4, 5, მეტი იყოს. რაც უკეთესი იქნება ხალხისთვის და საზოგადოებისთვის, მეტი მოვიდეს, მეტი წავიდეს. რა საჭიროა ამდენი და იმდენი? წესრიგის, კანონის, დოვლათის შესაქმნელად ერთადერთი რაღაცაა საჭირო დისციპლინა, აუცილებელი და რეჟიმი. რეჟიმი და დისციპლინა. რას ნიშნავს დემოკრატია, რაც მინდა თავისუფლად, რაც მინდა ის ვაკეთო? მოდი ჩამოდი ერთი აქ და ნახე და აკეთე ის რაც გინდა, თუ მაგარი ბიჭი ხარ. ორ წუთში მოგიყვანენ თავის ჭკუაზე და გაგაკეთებიებენ იმას, რაც აღიარებული და დეკლარირებულია დემოკრატიად და წესრიგად. და არა ის, რომ ვიღაცა ღარიბაშვილმა თავისი პენსიონერი მამის გამოყენებით მიიღოს პირადი სიამოვნება. ამას ვინ ვის აპატიებს, ხალხო? აგერ საფრანგეთის პრეზიდენტი ყოფილი იმას შეხვდა რაღაცა კადაფს ჩუმად და ის არ აპატიეს და ციხეში ჩასვეს კაცი. და ის ნაბიჭვარი იმან ქვეყანა რო დააქცია სააკაშვილმა. იმას აპროტესტებს, რატო ვზივარ მე ციხეში პრეზიდენტი ვიყავი. და ესენი იმას ეუბნებიან, ჩუმად იყავი, თორე კიდეა შენს ზეცოდვები კიდე დაგიმატებთ ზევიდან. მე არ ვიცი ბიჭო. და ამ დროს ჩვეულებრივი ადამიანები სასჯელს იხდიან ტრაგედია უგმირო სიუჟეტისთვის, შვილებისთვის მჭადი რომ მიეტანათ. და ახლა ახსენდება ღარიბაშვილს, რომ თურმე შეიძლება გამოვიდეს ამინისტია. რომ იქ მარტო ზურაბიშვილმა არ იწყალოს ვიღაც ვიღაცეები და სენტიმენტები ამასაც ქონდეს პოლიტიკური ვიღაცის მიმართებაში, რომ ილაპარაკოს და ასე თქვას და ისე თქვას. ნამეტანი დიდი ფაქტიურად რაღა დარჩა, რომ ვიღაცამ სათავისო ქონი მოიცხოს. ეგ რას გავს ყველაფერი, იცი? სტრიპტიზ ცეკვები რო არის. და საზოგადოება რო უკანალში იმას უტენის იმას. საზოგადოება რა ახოროშებული მასა, ეგზალტირებული მასა, ნიფხავში რო უტენის ამ დედაკაცებს, მეძავ დედაკაცებს. ფულს აი ესე იქცევა დღეს. ნებისმიერი პერსონა, ვისაც სურს სენტიმენტები მიიღოს საზოგადოების და იმ საზოგადოებაში თავისი როჟები ყავთ კიდე დანერგილი. და ისინი ერკემლებივით ცდილობენ. აი ქართული ფილმი როა, სხვა იმას თხას რო ცხვრები შეყავს სასაკლაოზე. ეს არის მთელი სისტემა ძალაუფლების დაკავების და ესე მარტივად მე ამაზე ვერ დაგილაპარაკებით. და ძალიან დაბალ ნიუანსებამდე დადის ეს და დაბალ ცნობიერებამდე დადის ეს. რა ვიცი. მე ჩემი სათქმელი ვთქვი, ჩემი პოზიციები გამოვხატე. მე ამ ყველაფერს არ მეშინია, არაფერს არ მეშინოდა და დანარჩენი ახლა გასააზრებელია თქვენი. როგორ იწყება თქვენი დღიური ცხოვრება? რა არის თქვენი დღის ბოლო? რას შეადგენს შუადღე? და როგორ გრძელდება ასე? და რა პერსპექტივაში ხდება ეს ყველაფერი? და ფიქრდით ერთ მშვენიერ დღეს და ეძებეთ გამოსავალი. და გამოსავალი ამ ქვეყნიდან წასვლა არ არის. მე იძულებული გავხდი, იძულებული. ყველანაირ ფინანსურ გაჭირვებას გავუძლებდი. არ მილხინდა ჩემ ქვეყანაში. მაგრამ მაგისთვის არ დამიტოვებია ქვეყანა წლების მანძილზე. იძულებული გავხდი, იმიტომ იყო სიცოცხლის საფრთხე და თავგანწირვის კი არ მეშინოდა. არ მეშინოდა ეგ ბევრჯერ გამიკეთებია. აზრს ვერ უყურებდი ამ თავგანწირვის. და მე ვფიქრობ, რომ მეომარი ხარ და შენი ქვეყნისთვის იბრძვი, ნებისმიერი ფრონტზე იქნება ეს ტრადიციულ ომში თუ იქნება ეს საზოგადოებრივ ფრონტზე, შენ უნდა გქონდეს იმის საშუალება, რომ ბრძოლის დროს თუნდაც სიკვდილისა შეინარჩუნო ღირსება. აი ამისთვის ვარ მე აქ და ამისთვის ვიბრძვი აქედან. და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. და განსაკუთრებით ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც საკუთარ სულს არ ყიდის, ვინც საკუთარ ხორცს არ ყიდის. მე ყველაფერს აქედან ვერ დავაანონსებ, რა თქმა უნდა და არ დავაანონსებ, იმიტომ რომ ერთი 7 ბოზი მაინც მაზის იმას ჩემს სოციალურ ქსელებზე და გახსნა განმარტებებს წერს, რომ აი ესე გააკეთა, ესე გააკეთა, ეს თქვა და აწოდებს მერე იმ ტუალეტის ფურცელს ვიღაცას ზევით ოპერატიულ ცნობას რო უძახის და მე ამ სიამოვნებას მაგათ არ მივანიჭებ. იმიტომ რომ მე ამათთვის მინდა რომ ბევრი სიურპრიზი გავაკეთო. და თანამედროვე დროში, სადაც ბრძოლა ესეთი ფორმით მიდის, დამიჯეროს ნებისმიერმა თქვენგანმა, რომ ამაზე დიდი კონტრძალა არ არსებობს, როგორც მართალი სიტყვაა დღევანდელი ტირანიული რეჟიმისთვის. კი, ამას გამბედაობაც უნდა, ამას უნდა ბევრი რაღაცა. და აუცილებლად უნდა შევძლოთ ჩვენ კონსოლიდაცია. ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი ვართ უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ჩვენ ვიცით რა არის შავი და რა არის თეთრი. და რა არის ევროპული ღირებულებები და არა ის. ვიღაცა ღარიბაშვილი რაღაცას მტენის აქ მე და ვიღაცა ლომჯარია. მარიონეტები ესენი. თითქოს ადამიანის ბედზე მოზრუნავები. ამიტომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ კონსოლიდაცია და უნდა შევქმნათ პირველ ეტაპზე ტრიბუნა. პლატფორმა იმისი, რომ ყველას ყველაფერი არ გაუვიდეს. ბევრი ვართ ასეთი და ვართ ძლიერები და ჩვენი ძალა დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ერთობაში. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, მომაწოდეთ თქვენი აზრები, მე ამას გავიზიარებ ყველაფერს, წავიკითხავ, გავუკეთებ ანალიზს და გარკვეულ დროში მე პასუხს დაგიბრუნებთ. მე ამაზე ვფიქრობ, მაქვს ამაზე საუბრები. მაგრამ ახლა ქართულ ოცნებას მე აქედან არ გავაბედნიერებ ყველაფერი უთხრა. და ყველაფერს. აქედან დაღეჭილად მივაწოდო იმ ბრიყვს, მერე თავის აზრებს რომ მოჯვამს და მიაწოდებს მის უფროსს. აქ მე აქ საკმარისი მასალა თქვენი ნამუშევარი ბრჭყალებში და ნასაქმარი უფრო ამ უშიშროების ფაილებიდან რაც გაავრცელეთ და მე ვიცი ზუსტად რა, აქამდეც ვიცოდი მე რასაც ვეხებოდი. და ახლაც ვიცი, უფრო კარგად ვიცი რასაც ვეხები. ამიტომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იქნება, რომ ყველას ყველაფერი არ შერჩეს მაგ ქვეყანაში. ევროპის სახელით მოძრავ ტირანებს, ქართულ ოცნებას და ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს. ფარცხალაძეო დაასანქცირეს. მე არ ვიცი ახლა ეს ფაქტი, მე ამითი დავასრულებ რა. დასასანქცირებელია ბიძინა ივანიშვილი და ყველა ის პირი, ვინც წლების მანძილზე ეკონომიური ძალაუფლებით ინარჩუნებდა ტირანიას ქვეყანაში. ამიტომ ვინც ამას აკეთებს, პირდაპირ მინდა უთხრა, რომ გადადგას თამამი ნაბიჯები. თამამი ნაბიჯები. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სასიგნალო პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. და ეს ყველაფერს მიიყვან, ეს პირდაპირ ეხება გეოპოლიტიკურ ვითარებას ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, ამას ექნება თავისი გამოძახილი ქართული ოცნებიდანაც და ამ ყველაფერს უნდა თავისი სწორი აღქმა და სწორი დანახვა. გმადლობთ ყურადღებისთვის. დღევანდელი ჩემი გამოსვლა დავასრულე. მე სხვადასხვა თემებით კიდევ დავბრუნდები თქვენთან და ვილაპარაკებთ ამაზე. მანამდე გთხოვთ, რომ ყველამ გამოიწერეთ ჩემი არხი და ყველას ვთხოვ, რომ გააზიარეთ და მიაწოდეთ ეს საზოგადოებას.